Ვენეციის კომისიის ხელმძღვანელი საქართველოში თებერვლის დასაწყისში ჩამოვა ვიზდის სავარაუდო თარიღი 2 თებერვალია განხილვის მთავარი თემა კი ამნისტიის კანონი. ცნობილია, რომ ვიზდის შემდეგ ვენეციის კომისიის ხელმძღვანელი საქართველოს მთავრობისთვის რეკომენდაციებს შეიმუშავებს. დღეს ქრონიკა ვენეციის კომისიის მდივანს თომას მარკეტს გაესაუბრა მან სასამართლო სისტემაზე გაამახვილა ყურადღება და განაცხადა, რომ ეს სტრუქტურა პოლიტიკური ძალების გავლენისგან თავისუფალი უნდა იყოს. მივესალმები ახალ ინიციატივას, რომ სასამართლო სისტემის წევრები არ უნდა იცვლებოდნენ ქვეყანაში ყოველი ახალი ცვლილებისას. ესენი ხანგრძლივად უნდა რჩებოდნენ თანამდებობაზე, თუმცა მინდა დავცინო, რომ მოსამართლე არ უნდა წარმოადგენდეს მხარეს და უნდა ასრულებდეს მხოლოდ მინიჭებულ უფლებამოვალეობას.